Екатерина, здравствуйте, это Анна Школа. Да, я вас слушаю. Екатерина Хведелидзе, Бидзина Иванишвилис меугле, ахали парули чанецареби, да миси кавширеби Московтан. Нет, грант не нужен, я способна оплатить, я очень хочу обучаться. Уриатесот, да сами с запхуши. Сисхлис мгрелиом из гамма, русеттан, хвелесом, хвеленайри кавшири, гадсхотели конда. Екатерина Хведелидзе, русули диплом из мопаоба стилобда. У меня эти все лекции были, я просмотрела несколько курсов, очень нравится. Диплом выдается по итоговой аттестации. Сайдан гаможона Екатерина Хведелидзе чанецаребан, да расакмиенобс бидзина Иванишвилис меугле, ромелиц 12 лиани думили шемдег аспарезе, русули канонис дасацават гамовида. Мне 50 лет, и у меня нет никакого желания просто как ученица отчитываться домашними заданиями. Хвелазе дацули сателефону кавшири саубрис чанецареби, дгес 8 саатзе. Расахис гадал удобли дахмаре бадашчир даром Америку госпитал шигахта миси чемухване аутсилабели. Расчирс премьер с Америкули санкции дан рандени месачи. Иракли Кобахидзе Америку госпитал шигамоклеобзе миихванес. Радае марта батон Ираклис госпитализеба миси саджиро батоно Георги. Сахамцифом дивни санкции бис пакетис гамоцхадебас. Кобахидзе думили чехта. Тумс Иракли Харибашвили, тумс Бидзина Иванишвили, лапарекобен исини, висат санкциеби, пирвелс чеехеба. Батоно Алуда, хавас садалевт ахла, потоэбс рогор гадаирэбт, манхэттенис понси агар гамогиуат. Азбекши гадаги. Ахла кавела нервэбзия. Элодебудит, ром сакартвелос историяш чайцэрэбэ, тэсэ, сакартвелос демократиэстус дзирис гамотхрэли. Айтия, дикта гамотхрэли. Эс санкциебис эффектия. Амеребис син амткицебен ром карк хасият зэариан. Эсктебо Давидре санкции без гамоцхадебдрен? Что не хотят сделать? Вот комментарий сразу. Леклишет. Да и санкции без гамоцхадеби шемдек. Ну Америка смер санкции регули депутаты, я хла, а мы без санкции реп. Дгэс, рва саадзе, шидан бэби картули оцнэм из кулуаре бидан. Да, то мы госэчи, руам канон из шема бруне бахэла, хла парламентчи. Как хэдал, тка бидаха. Гарибашвили ყველაფერს კობახიძე საბრალებს, ვისთანაც კი უცხოეთში კავშირი აქვს, ექს-პრემიერი ეუბნება, რომ მისი პოსტი ამ კანონს შეეწირა. ღარიბაშვილის პრემიერობიდან გადაყენების მიზეზი რუსული კანონი გახდა. მარაპირებს გაემიჯნოს თქვენს პარტიას, ბატონო ანდრი. ბიძინა ივანიშვილმა რუსული კანონი არჩევნებამდე სპეციალურად შემოიტანა. გათვლა ჰქონდა, რომ დეპუტატები საარჩევნო სიაში მოხვედრის გამო მას ბოლომდე გაყვებოდნენ და არავინ უმტყუნებდა. შეერთებულმა შტატებმა თქვა, რომ არ ამხოლოდ დეპუტატები სიაში რომ ისევ ჩასვან ამ ბრძოლის გამო, კი ახლა საკუთარი ოჯახები გაწირეს. თქვენი სიძე ხო ამერიკაში ამ ჩამოვიდა უკვე? არა, არ ჩამოსულა. იქ არის ისევ. იქ არის. თქვენ იზიარებთ, რომ რაღაცაზე ოჯახის წევრი, ნებისმიერ რაღაცაზე უნდა დაისაჯოს ოჯახის წევრი? სანქციები ქვეყნისთვის ძირის გამოთხრის გამო, ამაზე მძიმე მათ პოლიტიკურ კარიერაში არაფერი იქნება. ივანიშვილის ინტერესებს რომ ოჯახის ინტერესები შეწირე. რატო გიღით? მართლა მაინტერესებს. დღეს ყველაფერს გაიგებთ საღამოს 8 საათზე. ქონება სხალტბის სერისკენ მიმავალ გზაზე განდეგილი ცხოვრებისთვის. რატო არა მაქ უკვე ვიდიო? არა, რასაც გავაკეთებ ნახავ. შაბათის ეთერში დღეს ნახეთ იმ პოლიციელების ქონება, ვინც მომიტინგეებს ცემს, აკავებს და მათზე სრულჩვენებებს იძლევა. სახლი უნდა აშენდა? რა თქმა უნდა. კრიმინალური პოლიციის შეფი, რომელიც ქუჩა-ქუჩა ხალხს დაზდევს, რომ პროტესტი ჩაახშოს, ამტკიცებს, რომ საოცარი ტერიტორია ვახტანგ გორგასლის ლეგენდის მსგავსად იპოვა და სახელმწიფოს მისთვის მიყიდვა სთხოვა. ატაო კვადრო, კვადროს მოყარული ცვარ, ატაობდა სურმიცევს იქით ადრე. შემდეგ მოუძებნე, რომ ნახე, რომ იყო თავისუფალი ადგილი. მიწების სახლები, ბინები, რეჟიმის მსახურების ქონებას გიჩვენებთ შაბათის ეთერში. ტონი მაისურაძე, მაღალი თანამდებობის პირია, გვაინტერესებს, რასახსრებით შეიძლება ახალი ქონება. ვის ეკუთვნის მილიონიანი აპარტამენტები ოპერასთან? გვაქვს ეჭვი, რომ ეს რეზიდენცია კრემპოლის შეფის საკუთრება და სხვის სახლზე გადამალა. კუპანტაძესთან ვართ. პატოს მიესალმა და ბატონი თემრე? ო, ავიდნენ და მე გავიდა. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის უფროსი გვიმტკიცებს, რომ ის ბინის ყიდვის მომენტში მხოლოდ შუამავალი იყო. სახლი ძმაკაც უყიდა და ავეჯის და ლარნაკების ბინაში დატოვებას მეპატრონეს სხვისთვის თხოვდა. ქალბატონი მაგლერი ნახე, ველაპარაკე, რომ ვინმე აფერისტების ხელში არ აღმოჩენილიყო. რას იღებენ? პოლიციის მაღალ ჩინოსნები იმ ყველაფრის კეთების სანაცვლოდ, რასაც უკვე თქვენ ახევარია საქართველოს ქუჩებში ვხედავთ.
მოგვიყენადი, თქვენ ხომ ხორავას საქმის ერთი შემბალი ხარ, დამყალბებელ პოლიცია უთასიაში იყავით. ცნობილი საქმეების გამყალბებელ პოლიციელებს შინაგან საქმეთა მინისტრმა აქტივისტების დაშინების კამპანია ჩააბარა. ამ შემთხვევაში უკანონო დავალებას გარეშე ხორავას ქუჩის ბნელ ფარდულში დავით სარალიძის მკვლობის საქმეზე ჩვენებების გაყალბებაში მხილებულ პოლიციელებს გომელაურმა ახლა რუსული კანონის მოწინააღმდეგეთა საქმეების გამოძიება დაავალა. ეს არის სადამშველო ოპერაცია რეალურად. ყველას იბარებთ, ვინც აქციაზე იყო. ჩვენ შევისწავლეთ და 8 საათზე თქვენ მოგიყვებით, რა კითხვები აქვს პოლიციას და რას იძიებენ რეალურად. სამართალდამცველები, რომლებიც ოლიგარქის სისტემის დარაჯებად აქციეს, აქტივისტებთან არკვევენ, ვინ ეძახდა დეპუტატებს, მონებს და რუსებს. დაინტერესებდათ შეთავაზებას, ვინ აკეთებდა აქციაზე წასვლას. თავადაც იციან, რომ ამის გამო ვერ ავის დაჟიან, მაგრამ ახლა დაკითხვებით და სახლში მიკითხვებით, პოლიცია ხალხის დაშინებას ცდილობს. ნუმრო მანქანით მომაკითხეს, პანიკის დათესვა უნდათ. ქართული ოცნების ბოლო ჟამი. ნახეთ როგორ გამოიყურება რეჟიმი, რომელიც ერთ-ერთი რუსული მილიციის მეთოდებით ცდილობს ხალხი შეაშინოს, რომ აქციებზე აღარ გამოვიდნენ. ჰქონდათ უამრავი კითხვა, ზოგადი გაუგებარი. შაბათის ეთერში არ უნდა გამოგჩეთ, ის სამართალდამცველები თითქოს ძალაუფლებას რომ ასხივებენ, რეალურად კი ერთი ჟურნალისტის კითხვის გაგონებაზეც კი გარბიან. ძალადობთ ახლა ჩემზე, ხო? ძალადობა დანაშაულია და მეც დამიბარებ გამოგჩეთ. ბოლო ჟამის პანიკა. ნახეთ აბსურდული საქმეები, სადაც პოლიციის კითხვები მეგობრობის დღიური შევსებას უფრო გავს, ვიდრე რაიმე დანაშაულის გამოძიებას. ხალხის აჯანყება პრორუსული რეჟიმის წინააღმდეგ. პირამიდის წვერში ვინც არის, იმას უბრალოდ სხვანაირად ვერ წარმოუდგენია. იმას სხვანაირად არ იცის. ვინ დგას ქუჩაში? როგორ არ უნდა იცნობდე საკუთარ ხალხს, რომ ასეთი მეთოდებით ებრძოლო. საბჭოთა რუსეთის მიერ ციხეში ჩასმული საქართველოს პატრიარქის წმინდა ამბროსი ხელაია შთამომავალი. მთელი ცხოვრება ექვსმა თაობამ ამაში გაატარა, 19 საუკუნიდან მოყოლებული და სად ვიქნები როგორ გოგიათ? ქართული სკოლების პედაგოგები. ყოველდღე ვხდი ჩემ შულს და ჩემს მოსწავლეებს ბოდიშს, რომ უკეთესი საქართველო ვერ დავახვეტრით. და ქართული უნივერსიტეტების პროფესორები. ის რაც ხდება ახლა ძალიან ამაღლებული სინამდვილეა ჩვენ ქვეყანაში. დღეს საჯარო მოხელეების პროტესტი, ხალხი ვინც ამ სისტემამ ვერ გააჩუმა და პროტესტის ეპიცენტრშია. ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენი სიხარულია და სიხარულის ჩახშობის უფლებას არ მივცემთ არავის. ამ ხალხის საქართველოსთვის თავდადების ამბავი თქვენ უნდა იცოდეთ. ახლა ისე მინდა ვიყო 20 წლის, რომ იქ ვიყო. ამ ხალხს უნდა იცნობდეთ. მასწავლებელი რომ ხვია, აუცილებლად მოსწავლის გვერდით უნდა იყოს. 8 საათზე შაბათის ეთერი ახლო ხედით გიჩვენებთ პროტესტის წინახაზზე მდგომ მეცნიერებს, პროფესორებს და მასწავლებლებს. უდემდე ეს არეული საქართველო აი ამ ბავშვებს და ეხლა კატასტროფა ხდება. აი ეხლა მთლად კატასტროფა ხდება. მთელი კვირა იმდენი ამბავი მოხდა, რომ კვირის ბოლოს ეს გადაცემა არ უნდა გამოტოვოთ, იმიტომ რომ ჩვენ აქ არ გვიჭირს დავარქვათ მოვლენებს თავისი სახელებით.